ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეტანიაჰუმ დღეს საგანგებო სხდომა მოიწვია, რომელზეც შეერთებული შტატების შემოთავაზება განიხილეს. კერძოდ, საქმე ეხება ამერიკის მიერ შეთავაზებულ წინადადებას, რომელიც იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე ებრაული დასახლებების მშენებლობების სანაცვლოდ განხორციელდება. პაკეტის თანახმად, ისრაელმა 90 დღის მანძილზე დასავლეთ სანაპიროზე მშენებლობები უნდა შეაჩეროს. შეთანხმება აღმოსავლეთ იერუსალიმში მიმდინარე მშენებლობებს არ შეეხება, თუმცა ამ წინადადების შესახებ პალესტინ ის ლიდერისთვის არაფერია ცნობილი. ამერიკულ მხარეს ამის შესახებ ინფორმაცია არ მიუწოდებია.